კითხეთებდა და ეცინოდა. This great Grinchy trick. With this coat and this hat. ამ ფორმაში ნამდვილი სანტა კლაუსი ვარ. You're a mean one. Mr. შენ ნამდვილი მონსტრი ხარ, Mr. Grinch. ერთადერთი და განუმეორებელი გრინჩი. მომხიბლელი Mr. Grinchი. You're a bad banana. შენი გული ცარიელია, როგორც ორმო. ნამდვილი ურჩხული ხარ, Mr. Grinch. ეს ყველა მიცის. ბოროტი და მარტოსული მწვანე გრინჩი. ეს რა არის? მე არ მithovia, წადი და 12-იანი მომიტანე. აბა წასვლის რომ მოვიდა. ეს რა იყო? უსაფრთხოების ბალიში გვიან გაიხსნა. მაგრამ გამოცდა სწორედ ამისთვის არსებობს. You have all that tender sweetness. I'm a seasick crocodile. Males musukani tavi. Given the choice between you, I'd take Tavis sakmes dasrulebs. Seasick crocodile.